არსებობს წიგნები, რომლებსაც დიდების და პატარების ერთნაირი გადაცემით კითხულობენ. მათ შორის არის ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის პატარა უფლისწული, ჯადოსნური წიგნი ყველა ასაკის მკითხველისათვის. როდესაც ბავშვობაში წავიკითხე წიგნი, რა თქმა უნდა შემიყვარდა ვარსკვლავებიანი ცის თვალიერება. ყოველთვის ვეძებდი პატარა უფლისწულის პლანეტას, ასტეროიდი B612. ეხლა ალბათ თომაში ვარ. აქაური ძლიერი ტელესკოპების მეშვეობით იმედი მაქვს, რომ აუცილებლად ვიპოვებ პატარა უფლისწულის პლანეტას და აუცილებლად შევამოწმებ, დაბრუნდა თუ არა ის თავის სახლში. ჩვენ ვიმყოფებით 40 სანტიმეტრიან ასტროგრაფს. ეს არის სპეციალური მოწყობილობა ვარსკვლავებზე დასაკვირვებლად. აქ მოსულები ვართ პატარა უფლისწულთა შესახვედრად. მართალია ჯერ არ დაღამებულა და ვარსკვლავები არ ჩანს, მაგრამ დაველოდებით. პატარა უფლისწული ანტუან დე სენტ-ეგზიუპერიმ დაწერა 1952 წელს. თავდაპირველად იგი გამოიცა ნიუ-იორკში ინგლისურ ენაზე, ეს იყო 1953 წელს, ხოლო მოგვიანებით 1946 წელს უკვე პარიზში გამოიცა ფრანგულ ენაზე. დღემდე ეს წიგნი შედის ყველაზე პოპულარულ წიგნების რიგში. თარგმნილია 200-მდე ენასა და დიალექტზე. ფრანგული ენის შესწავლა ვისაც გნებათ, ფრანგი ფილოლოგები გვირჩევენ, თუ კი გვინდა რომ ძალიან კარგად ვისწავლოთ ფრანგული ენა, ამაზე უკეთეს სახელმძღვანელოს ვერ ვიშოვთ. რაც შეეხება ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის, იგი ისეთივე უქროსთმიანი და ხუჭუჭე ყოფილა როგორც მისი პატარა უფლისწული. ძალიან ყვარებია ზღაპრები, განსაკუთრებით ანდერსენის ზღაპრები. და ბავშვობაში ჰქონდა ძალიან საყვარელი ერთი სათამაშო, ეს იყო წვანი სავარძელი, რომელიც ძალიან გავდა მეფის ტახტს. ამ სავარძლით დაძდებდა დედას, როგორც კი გაჩერდებოდა, დედამისი გვერდზე მიუდგავდა და უჯდებოდა. სწორედ ამიტომ მშობლებმა შეარქვეს მეფე მზე. მოგვიანებით მოზარდობაში, როცა კოლეჯში სწავლობდა, საათობით შეეძლო ჯდარიყო და ეყურებინა ვარსკვლავებიანი ცისთვის და ამიტომ მეგობრები მას ლუნატიზმით დაავადებულს უწოდებდნენ. ასეთი იყო ანტუან სენტ-ეგზიუპერი, პატარა უფლისწულის მამა. Thank you.
თوارე ჩანს. ვარსკვლავებით ჩანს. ეტერა უფრესტული არ ჩანს. რა ნომერი 612 B612 არ მოსულა. ვერ დავინახე. მოვა ალბათ საწავა. მე რას ფიქრობ? კარგი, როცა უფროსებს შეუძლიათ პატრა ბავშვის თვალით დაინახო სამყარო. ბავშვებს უცხოანაირად ხედავენ ყველაფერს. ამიტომაც არიან ასეთი ლაღები და თავისუფლები. მე იმასაც დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანში არსებობს ამგვარი პატარა. თავარია ის ვიპოვოთ და დავუმეგობრდეთ მას. მაშინ ალბათ ჩვენც ასეთი ლაღები და თავისუფლები ვიქნებით. მაგრამ მე ვფიქრობ, სულ არ არის აუცილებელი პატარა უფლისწული საძებნელად შორეულ კოსმოსში გაიჭრა. ის შეიძლება სუახლოს იყოს, შეზგვერდით. პატარა უფლისწულთან დიალოგში ჩანს, როგორ შეცდომებს უშვებთ უფროსები ხშირად ერთმანეთთან ურთიერთობაში, ბავშვებთან ურთიერთობაში და სამყაროსთან ურთიერთობაში. უფლისწული ძალიან კეთილი, ჭკვიანი, სევდიანი და დასაფიქრებელი წიგნია. ეს არის პოეტური ზღაპარი იგავი ბავშვებისთვის და იმ დიდებისთვისაც, რომლებსაც ჯერ კიდევ აქვთ ფანტაზიის უნარი და შეუძლიათ სამყაროს ბავშვური აღქმა. ექსპერტს არ უყვარს ჭკვის სწავლება, ისევე როგორც ბავშვებს. როცა გვიყვება პატარა უფლისწულის ამბავს, იგი გვიჩვენებს, რომ სამყაროს უბრალო მარტივი აკმარი ყველაზე სწორი.
ექსუპერი ძალიან საინტერესო პიროვნება იყო თვითონაც. იგი იყო თავადთა ძალიან მნიშვნელოვანი გვარის წარმომადგენელი და ტამპლიერთა ორდენის შთამომავალი. ის იყო ფრინავი ფოტოგრაფი, ილუზიონისტი, არქიტექტორი, გამომგონებელი, მზვერავი, პოეტი, მწერალი. იგი მონაწილეობდა მეორე მსოფლიო ომში ნაცისტური გერმანიის წინააღმდეგ და სწორედ ამ ბრძოლაში დაიღუპა 1944 წლის 31 ივლისს. არ წყდება კამათი ექსუპერის დაღუპვის გარემოებების შესახებ, რადგან ბოლო პერიოდში აღმოჩენილმა თვითფრინავის ნარჩენებმა არანაირი კვალი საომარი ქმედებების არ აჩვენა. ასულთა კიდევ ერთი მოგზაურობა ჩემ პატარა უფლისწულის საძებნელად. ვერ გეტყვით რომ მაინც და მაინც გუშინ მიპოვეს, თუმცა ძალიან საინტერესო ღამე გავატარე. მთელი ღამე ტელესკოპით ვათვალიერებდი ვარსკვლავიან ცას. თქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სულაც არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ვარსკვლავებზე და ასტეროიდებზე ვეძებოთ უფლისწულს. შეიძლება ის უფრო ახლოა, სადღაცა აქ. აქ. თავარია როცა იპოვეთ ხელი მოკიდოთ და არსად არ გაუშვათ. ძალიან შურს იმ ადამიანებს, რომელსაც ჯერ არ წაუკითხავს პატარა უფლისწული. და მისი გაცნობის ბედნიერება ჯერ კიდევ წინ აქვთ. წაიკითხეთ ეს წიგნი და იპოვეთ თქვენი უფლისწული.